რა მაგარი ამბავი, ქიმიური იარაღი გამოიყენეს და არავინ არ ვიცი. მთელი წელი ვერ გავიგეთ, რომ იარაღი გამოიყენეს ქიმიური. თქვენ წარმოგიდგენთ ქიმიური იარაღის გამოყენების შემდეგ რა უბედურება დატრიალდებოდა, რამდენი ადამიანი დაიხოცებოდა და იქ არ იქნებოდა ეს დამალული შეუძლებელი ამის როგორ ეხლა რადგან იმან კაი ამთქვა, რომ ქიმიური გამოიყენეს იქ რაღაც BBC და ვიღაც, ესე იგი ქიმიური გამოიყენეს. აი ასეთია უაზრო აზრების გამზიარებლების ესეთი ხვედრი. და ამის შედეგად აი ასეთი დაზომბირებული და აი ტვინ გამორეცხილი ადამიანების მეშვეობით ხდება ამის გავრცელება, იცით? აი თან როგორ არის, იცით, მთელი ეს საინფორმაციო ყუთები, ეს ყველაფერი ამათ სასარგებლოდ მუშაობდა. ყვირის და ზოგ ადამიანს უკვე იცით ჯერა რომ კი ქიმიური იარაღი გამოიყენეს, აბა რა, BBC თქვა და როგორ არ გამოიყენეს.